Esari supta jansaki sahis ani kargia kho. Zalia. Tumsa. Surulis miuhete va tana metro soplieshi sadat saeri stapinzure ba marna khulmash tabeb smiatia sahis kantan da kavshire puli probleme bi sulu promet adamian sat sokup stori damitom dres kada utskuite chues makurabos kauzdero saer tashoriso dermatologe bi smir katsemuli sainteresor cheve bi romlebits mat kamona qarisa da naoche bi skareshe tshorebesh da ekhvareba trogori archi didebuli chemotinebi orive debuleba zalian karki ikeba ki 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 makopeli mogat rogor specialistebi amboben imistis rom ახალ გაზრდა და ჯან სახის სანი სახის კანი კონდეს უდიდესი ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას თუ როგორ ვიკვებებით ასეა. მაგალითად იცოდით რომ კანის სიჯანსაღის შესანარჩუნებლად საცხებსა და ბოტოქსზე უფრო ეფექტური წითელი და ყვითელი ბოსტნეულის მიღება. A bătut. Specialistele bistecmet, iseti ferați să cobi produse biroare bizarii, gogras, kilit, kmili, cartofilist, apilo, bulgarul îți ica ca gargari, didi răutele nu bide bete carotii, șeit sau strămeți. Organismul și mahuetul și mdec, a vitaminat cardai cneba, bete carotii nu ujredul doneze, putis nau ce bista hels ușlis camuna pars. Asta vis argian antioxidanti, arătimas niște străm bete carotii nu sahiscans, hai rista pinsure bisetam ზის რადიაციისგან გამოწული დაზიანებისგან იცავს. აი, ესე იგი ფერადი პროდუქტები. გოგრის სეზონი კი არის ახლა. ასევე დერმატოლოგების თქმით, კარგი იქნება თუ თქვენი დილის რუტინაში ისპანახს, პრას და სხვა მწვანე მცენარეულობას ესე იგი დაამატებთ. საქმე ისაა, რომ ისინი A, C და E ვიტამინებით და კოლაგენით არის გაჯერებული. კოლაგენი ჩვენს კანს უფრო მკვრივს და ელასტიურს ხდის და საერთაშორისო ექსპერტები გვირჩევენ, რომ საკვებში ესე იგი აქტიურად გამოვიყენოთ ზეითუნის ზეთი, რასაც ლიგა კვარაცხელია უხვად, ესე იგი გვაჭდის. კი ბატონო. A, უნდა გითხრათ, რომ ესე იგი მასში არის ეგრეთ წოდებული პოლიფენოლები, რომლებიც ქსოვილებს დაზიანებისგან იცავს. ზეითუნის ზეთი თავიდან აგარიდებს კანის ათებითი პროცესებით გამოწვეულ სიამოვნებებს, ამასთანავე ზეითუნის ზეთი ომეგა-3-ის ცხიმოვანი მჟავასაც შეიცავს, რომელიც კანის დარბილებასა და დატენიანებაში დაგეხმარება. კანის სიჯანსაღისთვის, ესე იგი არანაკლებ მნიშვნელოვანია თხილეულის მიღება. Tu კაკალს, ნუშ და მიწის თხილს რეგულარულად მიირთმევთ, ორგანიზმი B ჯგუფის ვიტამინებით, მათ შორის ფოლატითა და სელენით გამდიდრდება. ჩვენს მაყურებელს ვეტყვით აუცილებლად, რომ ფოლატი დერმატიტს, ანუ სახის ანთებას ებრძვის. Ხოლო სელენს რაც შეეხება კანის ანთებას, ორგანიზმში ესე იგი სელენი არსებულ მავნე ნივთიერებებს ანეიტრალებს. Თხილი C ვიტამინის წყაროც არის, რომელსაც დაბერების საწინააღმდეგო მოქმედება ახასიათებს. განსაკუთრებით სასარგებლო არის კაკალი, მისი ზეთი, ესე იგი საუკეთესო დამატენიანებელი საშუალება, ის თვალის ირგვლივ არსებულ შავი წრეების მოცილებაშიც კი დაგეხმარებათო. მე კიდე მაქვს ცოტა ჩამონათვალი. Ferati postoli, homeuzi, zeitin, zeitin, homeuzi, hileuli, mi-uzi, dehanahe, ca da, tu vor tevzeu, umbria, uraguli, kashapi, sardini, de tinus. Muklet, esis producte, biar, omule, biti, didira, o tenu, biti, schimoman, jave, pșei, saus, dar isi, dahmare, bitați, cani, lăst, Europa, sa dat, eniano, basinarciunus. Robert Sarta, și-a lăsat dermatologul, biti, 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 tu am producte, biti, ce-a scăzut, urația, și șevitant, sulile, biti, მალევე დავინახავთ, ასე რომ არავითარი პროცედურები, თურმე ყველაფერი ჩვენს თეფშია მოთავსებული და არ არის შიგნიდან უნდა, ესე იგი დავიტენიანოთ კანი. დავიტენიანოთ კანი. ნაოჭებისაგან და გამონაყარისგანაც გამოვიგავთ.